მოვთ კავკასიელი ნაციონალისტების სეპარატიულ მისრათებებს. უპრინციპო ადამიანების სამარცხვინო თამაშს. რევოლუციური ძალების ძირითადი ამოცანა სოფლიო ომის სამოქალაქო ომად გადაქცევა. ცარიზმის დამხობა. რუსეთში დემოკრატიული წესწყობილების დამყარება. რუსეთის დაჩაგრულ ერებს თავისუფლებას ვერ მიანიჭებს, ვერც რუსულ, ვერც გერმანულ. განგასხვამთავრო. ეფისა და სამშობლოს მოგალატებო! გოლია გადარჩით. წმინდა გახურის მადლა შენ გადაგვარჩი. ეს არის გეგმა. რა გეგმა? ეს არის კინიც. აი, აქ იწერ. ასე მიდის ტრაპეზუნა. აქ მოუხვს და მიადგება ამ თავს. აბა, აქედან გზას საწავა თუ იცი. ვერა ვერ ხვდები. აქ მირები არის აქ. მირები არის აქ. აბა, ხო არ გადაახტება. მატარებელი ამოდენ ამ თავს. მერე შეგაცო. თავს რა თუ ხვედრებდი, ველზე ვერ გაუშვი. შეიძლება არ არის, ა. მოდი და ამის და გაცელებად. შენ იცი გეგმა რა არის. და ჩემი ხრის გაც შეეფერება ყველაფერი ვიცი. სოციალიზმი რა არის? თუ იცი. რა უნდა იყოს? სოციალისტები ამბობენ, საიქიოს ვერ ნახავ. რატომ ვერ ნახავო? შენ იცით მეტი რომ არ არის. გავიცმეთ მისი მადლი, უცოდა. აი მე რომ ჩემს გეგმას არ უდგერ. და მერე ლალივით რომ გავიყვან. გვირავს, ამოდენ ამ თაში. შენ ის უნდა ნახავ. ქთამ სულ ქერი ვიდაობნე უფროსობაში. ვალი დაგიბრმავ. რო გაგიბრდა შემოქმედა. რა ვიცი? ერთი პატარა ხიდი საშენებ აიღე იჯარიდა. ისეთი ბაკაბუქი დააყენე, თითქოს თადაბარს აწორებდი, მაგრამ ის ხიდი გადაიქ. ახლა სოფლში ასი ამბობენ. ვარგვარეს თავრობა დასაჭერად დაეძებს ბაბა. შენ ახლა ნუ მაშინებ თუ არა, ამ წისკის სულიერია წავიდე. ერევი.
اخلا به مقصد چکبشی بگوری خلا مشه اخلا اوریا میدین اخیر تو میند میمونه سی میلی اگر اوی جرسا دست اکبر تاکیشون از قدر دیمگرم میخوام گیت خاری اوز فارم ایشه مویخیز نومد بی تو ماری تیسا شویلو راسیسا سلام دیا بیرف سگ در چین است رویس نوچا ایک نبا زا مگا ساچ تاوی داری دادزو خیلی است چی تو حالا زیما دیم رادون رویس بطر اخیل ساشه نبا ایگو ایجارید رادس خواه ورموه تاوه دا گونی دست جرا دا هم ساکنه مادی باشیلو آیس این نرسیس آرام چونی سفله لیا قرقاره تو تابه سقالی ها کارشویلو ساج مرسخلای موگی دا سندوه هست کوئی نه هستو ماری آرام آرامی سندو سالی باوشی زویلو اکم کارش سقالی گادا وقت یخ ماوری کاری دیگه سولم بزاره ودا اما گبینه رخ تیمه خوکن است چمزه خوارا پس لفرگو خوار میده آره چهر آره مگرم این چم کالیش نیز گاو بی یک رو خارده شکیتم شد ولو پیس ولی یه نکه بینیش این کالیش است دیدی سخیر شدیف نو رخن یارمی نخیه میله بی الوات سو مرگلی پی بیوتا چچ میله بی گاو بی یادا آره بی چه نایی درگر موریگ ده بی از چشم امید پالا یک کرمون هر نمو تستو های جلو وی آریکا تو می بیتی؟ آره آریکا چه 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 نگاه کن چه چه نبود ما موی جرات درم سانگر بیگوات خیلی نه بیتی که پوس میشونی دست و فرشی سانگ دید گام آره بریا چونی مزو بلی کلخه بیا دست مردی مرم تریس خوب برا خزدم ایت از بزده ساموش آغازه را گفت چه رو ده وجه همه میره خبی جا چون من جرمه او گنده ایخی میده کو چرم نیچ پیگیره دو خاله میره رو بی برونه تو دیسون تب چه بیبیس ما تون تو دفتی قصد نمارده تو انتظم خواه وجه همه میره وجه همه میره وجه همه میره وجه همه میره افسوس کنی قصد گفت و من رو برمو وقت کن بیجو سن نم دهونه ایت ازالوت که گلخه باست یک بد اقبا اوی نگه بودا چونی قرقای اگر ارقا بیلا همه سنگه گونه روی چی خیدی رو ده اینگره اصد کهست ده پتیم رو گز بام نبلیو اینت که مام نبلیو روی چی اصد کهست داره مام نبلی روی هرچ که بیچی مک نیز گم افچه نبلی تو که بیده هلشی نویچی رسوزا خیدی داری میاک ساکت نو ساک به بیم کات مبلی نه کلاگی بود. آبا نه کوی چارو بیدا. آبا چه استاد بود شما بیت خیلی بیکیار گکل و دا به دبولی. اما از خماری کدی؟ نزدیکی سعی در موت پری بیچو. درست تو خال چونی بازی چه مامان کی تابست؟ درست دوست. او خال دخیل سعی نکرده ویدت. اما زیاد ریه چیل نبرگی. زخر میسل. اما چی دیگه؟ آشی آیا پریه هزی چه ساد از پس آواز کنی ده ترم گیدن پس آواز کنی آبا چوچ خالی رزگا گتا سام کنی ده نیست خوبا زلیان دیدی کچی خوبا پری زد کنده داری گتا تو خمر تو شنش مرزیه مر تو هنوز گگونه با زاد زمند کریستیان گتا گتم تری خوچنی مرا مره ماینس میتا زیوا بارد گتنی وارتون سیگر از اکمه ها چنده پراغی گلیدیه آه نخه ها اونگایی خون پسد گیه خیده با بیس از واج روش رو گواز گیگه خیده بیس برا اما تو کن طوله نگرگم میمه اولیم آره قرقاری آره قرقاری همین جا قرقاری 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 پیس مغلط تبی بوبه سو بچ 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 بای بای اخلا ایست تو گینا داگی برنود ساید داشت شد داچه کی بدو کی اما خوچیز خطیم گیو داچه داچه اما داچه خیبا میسی
პარპარ იწოდე არ დაგუყვა. აბა, გონია, დადი. აბა, გონია, ეფირია, შეჭი და შეგვიზაფის და უბრუნება. და დიზუტე. დაკაცი. სულ ვამუშავე და არ მომეშებია. ჩვენი აქ დარჩენა არ შეიძლება. ერთ-ერთი გაგვცემს. და ამ კაცს უმრავე მოუვიდეს თავს არ ვიცოცხლებ იცოდე. ნეტავი სულ არ გამჩენოდი შილო. რაც სამსოციალისტებს გადაეკიდა, უკან წავიდა ჩემი საქმე. აქ არის საქმე, ნეპსურჩობა. კამეში და მოჭიდავე ხარცქები, როდის შერჩენილო. სოფლიდან ურემინდა მოიყვანო. დაჭრილი სოფელში უნდა გადავაბარგოთ. და საიმედოდ დავაბინეოთ. გაეშვის. წა. ფარაგზა. მგონია ჩვენ დასაჭერად მოდი. ხომ გითხარი სანგრას თუ მივატოვებ? ხომ მადლი შენკერა მეკითხარი. შენკერა მეკითხარი. მეკითხარი, მეკითხარი. რა? მე ჩვენ ნასთან პარპარე დოტო. დრო დასის მარია თავდაპატოებია და სასმელში ვერ გიცნობენ. არა, გაქცევას აღარ მოასწრებ. შენ წადი. თავსუშვალე. ეს უნდა ერთია ცოცხალი თავით არავის ჩავარდე. კიდე გზანებად მიიღე ჩემგან გინდა თხოვნით. წადი, მარტო დამტავე. ეს გზა მე შეგნებულად არ ირჩი. შენ კარგად იცი რომ მე ხიბაც არასოდეს მოურიდები ვარ. თუ შეგიძლია თავი შეიკავე და ცოტა მოითმინე. ხატივით. მე მეწის კვილის გალიშვილი. უთავზე? მიცანი. რა მიცანი? დავშენებულ ხარ. გაზდი ხარ. ბას მინდანო! კანონის სახელით იბრძელებ გააღეთ კარები სახლი ალღაშია. რა უნდა თუ იცი? წარმოდგენა არ მაქვს. თქვენ სათქოში მალება სამხედრო დანაშაულზე. კანონის სახელით გიბრძანებთ ეხლავე გააღეთ კარები. სამხედროზე რა დამიშავებია? სამხედროზე რა საქმეა ჩემთან? ღირი მათ ეხება. გონი არა, რამში გაშინა? აქ რაღაც გაუგებრობა. გაყენე. ადგილზე გაარკვევენ ყველაფერს და გაგიშვენენ. ხუთუჩი თეთრში გახვადი ძალებს. შენ უფრო გამონახავ თაც საერთო ენას. იქნებ რა მისაშველო. იქნებ რა მისაშველო. თუ ძალადობას არ იხმართ, დამნაშავე თვითონ ჩაგბარდება. უი აგრე წარები. ხელი მოგლა. ხენ დაბადებული ხარ. მე არ ვარ კაცი. მე არ ვარ კაცი. მე არ ვარ კაცი. იგი მე არ ვარ კაცი. აა, ჩავარდი. წაიგვანეთ. მე მეტის კვილის ქალიშვილი ვარ. დაგიჭირავთ ხელში. პროკლამაციებია, უფროს უნდა ჩავაბარო. ჩავაბარე. ძალიან გთხოვთ მიიღოთ ქვედელობაში რომ თავისნებით ჩაგბარდა. თქვენ შეგნებული ადამიანი ყოფილხართ. თავადი ანდრონიკაშვილი. დიდად დამავალებთ ბატონო ოფიცერო თუ ჩემ თხოვნას ყურად იღებთ. აუცილებლად. შეიძლება ჩამოხრჩობა დახვრეტით შეუცვალოთ. Thank you.
მანა კარგად გიცნობდი მაგრამ ამდენს თუ მოახერხებდი ამას მართლა ვერ წარმოვიდგენდი ჯერჯერობით ვერ გამომტეხეთ თქვენ აღმატებულებავ. ვერც სახელი და ვერც გვარი ვერ წამოაცდევინეთ. ზოგჯერ ისე იქცევა თითქოს სრულ ჭუაზე არ უნდა იყოს. რაღაც ხიც სასახელებს და ვიღაც მეზობლები მოხავს მოწმეთ. სიმულაცია. ასეთ იოინები ჩემთან არ გაუვა. ამომიყვანეთ პატიმარი და შემომიტანეთ დაკითხვის ოქმი. ამოიყვანეთ. ესმის. შეიძლება ვიმოქმედო. როგორ არა? იმოქმედეთ. გამომძებლი დაწერი ესა დილი ვერ ამოვიგიხე მერე მე შეთვისცალია ჰა შეთვისცალია ასეთ წერა კითხვის თუ თოდინ არ ამსნავნიან შტაბის საიდუმლო განყოფილებაში რა გინდა შენ კანცელარიაში ჩიენ გაურკვეველია ბატონო შეთვის ყველაფერი გაურკვეველია ხაძე დავიფიცებ ხაძე რომ შენ გიმნაზიათ არ აქვს დამთავრებული ბარეგა კალბი დიპლომით ხარ შეთული უნივერსიტეტში აა ორესთან მიდი მიდი ბავლესთან მიდი მე რა მოსული მაქ გარის ესად მიდი მე რა მოვიკითხე მე რა მოვიკითხე ეს სოკმია ცისკუში რომ რევოლუციონერი დააპატიმრეს. ა? ბერი. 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 დასწოლოს ღმერთმა. დაგაკრული ხელია თვითაშმაკის ვერ გაარჩევს. აბა. რას დამდგომი ხარ თავზე ძაღლის გაჩენილო? ისეთი თვალებით იყურები ხანდახან რევოლუციონერიც კი მგონი ხარ. მე რევოლუციონერი სოციალისტი ხომ ხარ? მე ვარ სოციალისტი. ჩუმად! უნივერსიტეტში რომ შევედი წინა მიყელი ჯგუფში ჩამიცა. ჩემზე წაიბოდა სტუდენტი არ ყოფილა იმ ბარობაში. ხმა! რაკენი თოქმის? სად არის? გიმი და გაციებს ეს ვერ ამომიგით ვერ ამომიგით სამგრაფში როგი გავთავს იგარ ყველა ფერშე დესერტირო ეს სოციალისტო უსიგნურო მუხთამჭამელო გაეცანით დაკითხვის ოქმს შეშით ისე ვარ გაბრუნებული თვალის ჩინი და მეკარ თქვენ გბრალდებათ ძირ გამომცხელი საქმიანობა არმიაში კერძოდ პროკლამაციების გავრცელება ომის საწინააღმდეგო აგიტაცია საბოტაჟი წინა ხაზზე დივერსია მშენებლობაზე ჯაშუშობა მოწინააღმდეგის სასარგებლოდ ჩემზეა ყველაფერი ბატონო დიახ დიახ რა ხნა ბატონო სუტყვია თამაგდეს კერძი და ბატონო რა საქმიანობას ეწეოდი დატუსაღებამდე მე ბატონო ერთი პატარა ხიდის გამოგირება ვინ იჭანი დავსნუი სულერა ის ხიდი რა მოგირი შენაკ სამოქალაქო სასამართლო ხმარგონია საიდანაც ვინიცის რამდენჯერ დაუძვერი მარკუსაჯულებას
დაბრძანდი. პატიროს ხომ არ მიირთებთ? აიღეთ. თელი სოფელი დამემოწმება, ჩემო ბატონო. რო არაფრის მაქნისი კაცი არონე? როდის დაიწყეთ არსებული წესწყობილების წინააღმდეგ ბრძოლა? არა ვარ, ბატონო, მე ის კაცი. نيكولوس მეორე გადადგა. უმაღლესი ძალაუფლება გადაეცა სახელმწიფო სათათბიროს დროებითი მთავრობა. ეს რევოლუცია. რა? რა არის? რევოლუცია. რევოლუცია? ა? ამას ესოჭინება ყველაფერი. ძალიან გთხოვთ, გვითხარით, მურაფერს დაგვიმალავთ. გვითხარით, გვითხარით. ჩემი ფილოსოფიური თვალსაზრისით. ო, გვითხარი, გვითხარი. რევოლუცია სწოფს მის მოწინააღმდეგე ელემენტებს. დიახ. ისნებ ქალაქის თავის სარკისო იაბარათან. დიახ, ჩვენც ვიზიარებთ. დიახ, ჩვენც ვსეიმობთ. უფრო მეტიც, ჩვენთან ახლა აქ იმყოფება რევოლუციონერი. შემოიყვანეთ. დიახ, აუცილებლად ვიზეიმებთ. ხოგიათა ქრომალის რევოლუციონერი. ფელამიერ კავკასიას უცნია რევოლუცია, ჩვენ გიდავაგმიონებთ. გამომართით ეს დებეშა და გამოაგარით. და ყველა ჯარისკაცმა წაიკითხოს. მიარა ვარ, იგაც ბატონო, მიარა. ბატონო ყვარყვარე, ხანა ყვარყვარე, ჩვენ ვიცით, რომ თქვენ დიდი ხანია იხწვით ხალხის საკეთილ დღეოდ. არა ბატონო, როგორ გეკეთება ბატონო? ჩვენ სამხედროები ვართ. ჩვენ მხოლოდ ჩვენი მამულის საგარეო ინტერესებს ვიცავთ. მე პირადად ცხარე ცხამით ვტიროდი, როცა მეფე რევოლუციონერებს შიდა. მაგრამ ისეთი დრო იყო, ცრანც ვერ გამოაჩენდი. მეფის მოღალატე, ბატონო, მე თქვენსაც ძულდა. არა ბატონო, თქვენ ვერ გამიგეთ. დავნამდით სავარძელი. არა ვარ ბატონო, დავნაშე. არა ვარ ბატონო, მე ის კაცი. დავნამდით ბატონო, დავნამდით. მოისვენეთ, დაბრძანდით. არა ბატონო, როგორ გავბედავ სიმბისი გოფეშკი არ შემინახავ. გაიტანეთ. არა ვარ ბატონო, მე ის კაცი. უი, მეფე ნიკოლოს მეორე გადადგა. შეიქმნა დროებითი მჭამობა. შეესდგა მუშათა და ჯარისკაცთა დეპუტატების საბჭო. დაუბრუნეთ ნივთები.
რევოლუცია მოხდა. რევოლუცია მოხდა. მე აღდიდან გადაახდეს. დაუფლება გადაეცა ხალხისათვის თავდადებულ რაინდებს. რევოლუცია მოხდა. ჩვენ არ ფიზიკური. მიმალავდით. სულეთი არ მოგეშვები. შენს კაცნი ვარ, რა სიზამ. ეს რევოლუცია მარტო შენთვის მოხდა, თუ რა შეიძლება. აჩერე. ბიჭო, რევოლუცია მე ტანჯის მეტი რა მარდნი. ჯერ იყო და ქვეყანას რომ ეძინა. მაშინ ხიზნობდი მე. ახლა არის და ისევ ხალხს უნდა ვემსახურო და ვიტანჯო. ვერ აგერებდი. ზოლის მეზე რომ დავეცები. Kolay bak çabuk kolay veriyor. Anam yere gitti. მატერიალისტური თვალსაზრისით. მატერიალური თვალსაზრისით. იყო ბუნება, იყო სიბნელე და უნი. იყო სიბნელე და უგული. შეიძლება ნათელი და გარისკაცა. ეს კულტურებს მეტიცენ ძმები და აიხილა თარა. ეფი ძილგამოყალი დახტი. შეიძლება დაიმსვა, გაიშე. ვიცი რა უნდა ვიცი მაგრამ ფერი არის ვერ და კილებამ ხეხებამ ჩილებამ შეიარაღებული ვილებით არა ჩილებით ოიტებს შასკენ უნდა მოსკოს ჩვენი მომავალი უნდა დაგიპროს დაგიმონოს და სრულად უნდა დახვედრა აი არის ვიცი ალანი ფრანდა ალანი ოფში ალანი ოფში Hadi bırak. Hadi bırak. Hadi bırak. ბოლშევიკური აგიტაცია უფრო ძლიერი აღმოჩნდა ვიდრე ჩვენ დროებითი მთავრობა. ჯარის ნაწილებში სრული ქაოსი სუფევს ბატონებო. ჯარისკაცები ფრონტიდან გამორბია. რაღა დაგიმალოთ და მდგომარეობა კატასტროფულია. მაგრამ ეს სიძნელეები ჩვენ გზიდან ვერ გადაგვასცემთ ბატონებო. ჩვენი მიზანია ომის საბოლოო გამარჯვება და ჩვენ მივახწევთ ამ მიზანს. უეჭველად მივახწევთ, ნამდვილად მივახწევთ. ამისათვის არ უნდა დავზოგოთ არც ქონებრივი და არც ფიზიკური ძალა.
Thank you.
ადამიანია. მარყარე თუთაბერის რეგულარულმა არმიამ გაარღვია მტრის განლაგება და ტრაპიზონის მისადგომებს შეუტია. რამდენად სწორია თქვენი უკანასკნელი ცნობები? ჩვენი ცნობები უტყუარია. უტყუარია. მაინ ჩაიბარეთ თქვენი მანდატი. ეს ქაღალდის ნაკლედია. ვენ დროებით მამთავრობა მაზრა ჩაგაბარათ. იმაზრას ბოლშევიკები დაეპატრონენ და აქაც მოედანზე ბოლშევიკების ნიდიკი დამიხდა. რა? რა? სანამ ის თქვენი ყვარყვარე ტრატიზონ წაიღებს და მერე იქიდან უკან დაბრუნდება, ჩემი ბურთღა დარჩება. ბურთღა! ჩაიბარეთ. ჩაიბარეთ თქვენი მანდატი. როგორ მაზრას უპატრონოთ და ვებ თქვენი უთაობის გამო. მე ვარ უთაო. დიახ. ვინ არის შემოდენა თეორეტიკოსი ამ მხარეში? ვისაც უნდა მეკამათოს. მეკამათოს. საძნას გამოყენება უნდა უფალოტი. მე გამოვაშალომიდე. ყარყარა თუთაბერი უზარმაზარია. არ ვიცი. უადგა თანს ქალაც. შეხედვით ჩანს. მართალია, ყარყარე თუთაბერი იზიარებს ჩვენს პოზიციას, მაგრამ გარწმუნებ ბატონებო, რომ ბოლშევიკურად განწყობილი ჯარის ქალაქში დარჩენა მაინც საშიშია. არა ბატონებო, ჯარი უნდა დაიშალოს. მართალი ბრძანდება ბატონი კოსტავა. დემპაპას ხმარ აპირებ დარჩენას. მოგესალმებით ჩვენ ბატონო. ძალამი. მე ახლა თქვენს გვერდით სულ სხვა კაცი ვარ ბატონო. იდათ სასიამოვნოა, მაინც ვიდან ეგ. მეც თქვენსავით მთავარ სარდლად ვარ გაჩენილი, მაგრამ თეორიაში შევიჭერი. მე რა ხენდრო შეიჭერი? რომ დაქნას ჩირჩილიან წიგნებში იმან, ვინ სარდლად არის გაჩენილი. დღეს ყველა გმირი სოროშია შემძრალი, მარტო თქვენ ხართ უძლეველი ლაშქარი. რამ თოვა და წიმაო ხალხი წახოდა. ამაზრას ხო? ეფქე, მივასწარ მოასწარ. მე თქვენს დაპყრობილ ქვეყნებში წესრიგს დავამყარებ. მე წინასწარ მეტყველი ვიხოდავ თქვენ სახეში უდრეგ ძალას. რა კარგი ლაპარაკი ცოდა. თქვენ დაგჭირდებათ პოლიტიკოსი, თეორეტიკოსი, მეცნიერი და ასეთი მედიქნები. მიახლავეთ ხომ და ხუჭულმა შემიძლია დავდე და დავწერო ბედნიერი სახელმწიფოს სრული დეკლარაცია. სუფთა დაწერე და მაჩვენ. და როდესაც ეს იდეალური სახელმწიფო აშენდება, ადამიანები იმდენად ბედნიერები ქნებიან, რომ სიკვდილით სასჯელს მხოლოდ დილის წინააღმდეგ შემოვიღებთ. ჩვენს სურათებს ოთახებში ჩამოგიდებენ იმის ნიშნად, რომ ჩვენ მათი ნიციარი ცხოვრება გავარზეციურათ. ეს კვათ ვარ გაგექცა თავიდან. შენისთანა მეცნიერი მეორე არ იქნება ამ ქვეყანას. ასე მგონია, რაც ცეცხლის პირას ნაცარში გეგმე მიქექია, ვითომ ესა ახლა მოუკავ ცხოვრებაში. რა სამურია ზამთარში ცეცხლის
პირას ნაცრის კეთვა და ფიქრები კაცობრიობაზე ქვეყნის დასაბამზე და დასასრულზე პირილი და ოცნება შენს იყვარს და ნაცის კეთვა მიყვარს Окро сарая сагиченем. Чем сакутас робовчер мере? Робезинереба. თქვენ დაგჭირდებათ პოლიტიკოსი მეცნიერი და ასეთი მოვალ. მე თქვენს დაპყრობილ ქვეყანაში ლესლის ჩამოყალიბება. ბოლშევიკების დეპუტაციის წარმომადგენელ სურს თქვენი ნახვა. არა ვარ. მეცაზე უთხარი ბატონო ნიკალს, მაგრამ არ გამიჯერა. ქალი ეგასო. მაშინ რა მნიშვნელობა აქვს, რომელი პარტიის წარმომადგენელი იქნება? თუძახე. კი ბატონო. ახლა რა და ახლა რა. ჩამოსახრჩობად გამიმეტე ალალი კაცი განწირე იქით მიმართლებ კარგად ვიცოდი ხელს არავინ გახლებდა მაგრამ თუ ხატად დაგასვენებდნენ ეს არ იყო შენი ნახვის ნატრი გული დამელია ოქროს ლოგინს გიმზადებდი და ეს დემსახურე შენ რომელ პარტიას ეკუთვნი ყველა პარტია მე მეკუთვნის რამთავრობაც მოა ბოლოს ყველა მე და მიგრავს თავს ვარყარევარ მე თუთაბერი ფარა რომ შემობრუნდება კოჭლი ცხარი დროებით წინ მოექცევაო მართალი ყოფილა მე მაინტერესებს მართლა შენ გემორჩილება თუ არ არის ჯარი მე ანგარიშს ვაბარებ ამიერკავკასიის კომისარიატს და ხალხს მე მაინტერესებს მათი წარმომადგენლის ნახვა მათი წარმომადგენელიც მე ვარ და უკვე შეუძლებელია მაგრამ მე მაინც მინდა ვნახო ის ჯარი შეგიძლია მაჩვენე თუ სხვანაირ ლაპარაკს დაანებებ თავს შეამოვნებით გაგიწურები წინ მე ამ მთავრობის უცნაურობა მიკვირს თორემ შენზე სულ არ უბრაზო ასეთ შემომოპოვებულო თუ არა და ადრე თუ გვიან მეც ვისწავლი შენისთან ლაპარაკს და მერე წინ ვეღარაფერი ვერ დამიდგება შენი არმია ქიშასავით ჯარი რომ მე ხანდილა სატავიდა სახელებს ბევრი კიდე მატარებელს შეჭდა და თბილისში წევიდა რაღაცა ყრილობა იხსნებაო თავის დეპუტატები აერჩიეს შენ რომ სიტყვის მასალით თავი მოგაქ აქ ხალხი გამოვიდა სულ გასარცალებული ლაპარაკი ოჰო მთავრობა აგინეს და შენ ძებნი გაყონე დაშო, ადეს ამარაგო ბიჭო, ხე. ბიჭო, ეს ხალი მიყვანე ადგილობრივ და ახლავე აკაჭი. ახლავე. ნახვამდის მთავარს არ გალო. ვინ არის მომხრერო? ისეთი მერყევი ელემენტის მაგივრად, როგორც ტიტენატო ტარია?
მაზრის კომისრად თუ თაბელი გავამწესოთ. ჩვენ სხვა გამოსავალი მაინც არ არის. მაცადერ კიდევ მაგოცებ ვინის თავზე კომისარ დამიჩნევს ნაცრის საკეკაცი არა დაუბედურებული გაღაწაკებული მაზრა ჩავიმარე ზაშარაზე კაჩაგები დათარეშობენ ირაც ხმებს ირცელებს ყვარყვარე თუთა ბერმა თავის რაზმში აბრაგები ჩაიცხავა მაგრამ ამ ჭორებს ნუ აპოვდით ართალია, რაზმი გავაძლიერე. მაგრამ რევოლუციის მონაპოვარს. რატო ხოჯინდება? ჩვენ ბევრი რამე გვაქვს გასაკეთებელი. მდინარეზე ხიდია გასამართავი. მანამდე კი შრომელთა შრომელთა კულტურულ მოთხოვნილებებს უნდა მივაქციოთ ყურადღება. ამ ცოტა ხანში ცოტა რამე არ გაკეთებულა ჩვენი მაზრისათვის. სწორი არ არის ბატონ თავადო? მართალი ბრძანდებით ბატონ. აბა ხალსი თავ გაგდა. რას ვიზამთ კაცნი ვარ. ვისი ცოდანები დები ბიჭო? ხეინა ბატონის ვაშლოვანის ნამოახლარია. ობოლი და უპატრონო რომ ეყო იმიტომ ამცეს რა ისე. აა კაცო მჭადი არ გეკნება. ობოლისა და უპატრონოს მეც ვინ გამოგატა? დავდე ვარ. ძალიან კესა. გაგინანძე სიცოცხლე. ბიჭო. გაჭირვებულების თავრობაა ოდა. თქვენზე მეტი გაჭირვებული ვინ არის? მიდი, ხოვეთ, ყარყვარეს, იქნება გასაშველოდ რამე. მისასმელი პირი რომ აღარა გვაქვს. აი, ბიძა, მაგირბარი თუ ამას იმუშავებდა. ჰეი, თქვენ საწლევო, ერთი ხელი დაგება მიწა გააგდა. იმაში თესლი ჩაგდება ცარ. აა, რაღაც. წაბლა რა სერის ნაყალები უნდა ვთხოვოთ კაცნი. ყარყვარე მოდის, ამ ხარები და გაგიყვარე. შემოვიდა თავიღუპებით. აი, მიჩავები ხო? That's
ვიშავე პაჩას კაბინეტში. შენ არ მომიკვდი არავინ. აკუთ და კუჩ არა შემოეხეთნენ და სამადო ჭადი გაუტეხე. აჩაღებს და ამრაგებს ინახა ხო? ერას რო. რომელ ხმან? აგერ რა და? ამადი ვინეთ. ახლა. აჰ. ბარბარე. რას მიშვევი? ხუცკა ციხეში მძავნი. ამრაგებს ბარბეს არ დავიდო. ნამდვილად. შენ და ჩემი ფთავრობის მოგალატეს არაფერს მოვადიე. დაიყვან. ჩემ განაშას. ია. რაც არ მოიყოს მოხუცი კაცია. შენს თავლაფი დაგასხი და შენ თავრობას. უშ, მე აჩაღო. იგილია. ერთ ის ნიკოლოზას ოფიცერი შემოგვანი აქ. რადგან მოუშტა კიდე. რაზმან ეჭირიანე. Ваклад. Тьфу. Тэгиле. Ваклад, вадана.
მოდი, კაცო, მოდი. შემოდი, კაცებო, შემოდი. გადმოადგი, ფეხი, კაცო, გადმოადგი. ამხანაგი იყო, ჩვენი ასერებობდი. ამხანაგი კი იყო, მაგრამ მაინც და მაინც არცმაში პატრულობდა. აბა, რას გამომიჭედა წურები, ამხანაგი იყო. არა, აბა, ხონით ყოველთვის მევჯობნიდი, მაგრამ რას იზამ გაცნო? აი, ხერხი რო არ ქონო და მევაჯობებდი, მაგრამ რაძევითა ორი იმდენი მიწაშია და მიწაში ეძიეშე. იპოვნი რამე? ძალიან კაც რომ დაგინახავს მაინც პატრონს. ხო, თუ კარგი თვალით გადმოხედა. ჩვენს ბედს ზაღლი აღარ დაფებს. უფალო, უფალო შენ შემიწალე. Alleluia, Alleluia, Alleluia. Buffalo shen shen mitrale. Alleluia, Alleluia, Alleluia. Quare shen shen mi brale. Quare shen shen mi brale. Salami, proletariat is sarvamadgen. Gamarjoba, batono qarqare. Salami, shen sakhil shemove. Bijo, saidan gamomeqhade takhamtaresari, bikhar. Rotnis gatchi takhoganadze. Batono qarqare. Shveni. Visumela batois da takhanas. ბატონობა გადავარდა, კაი ხანია. თაკითვის მე ბატონებს. ბატონობა რომ გადავარდა, სწორედ იმიტომ ვარდა. ხალხი სახელი სირიმე სათხოვნელი გვაქვს. რევოლუციურ ზონაში კაცი მიმატოვდა. რა პირით მომდედა თაკ? გაგვიჭირდა და ისევ შენ მოგაკითხეთ. გაგიჭირდა, ხო? კი, ეს საცოდა ვიკაკუტა უღელში გაება. ხალი ითხოვა. ახლა ვაშნოანელის ნაყანები გვინდა გთხო. რა ძნელია კაც როცა უღელი გადევს და ჭადი საძებარი გაქვს. ბიჭო, ამგლახას ვინ მიცა ხალე? რა, კაკუტა კაცა დადეიწუნება? ამერიკელი ხალო. უი, ძლა. ამა გუშერ ხოლო. კაცო, ბაგი. ფასიკი ზარა გვაქვს, ჩემო ბატონო. ხალე, გარემოში 20 წელი ვემსახურე ვაშქოვანელს და ახლა კემეკუთი შენი ჭირინე, ჩემო ბარბარე. შენ მუხლებს ვენ აცალე. შენ სახელს ვენ აცალე, ბარბარე. შენ სახელის ჭირინე, ჩემო ბარბარე. რავას სუსხის ქონევარზე ამეცადილებული. კაცები, შენ ხმარგებიგო. არა მოხძევი. ბატონო, ყარ. ამოდი შემდან. შენ წამევიდე. რაც მეწვალება მინახავს, თქვენი გულისათვის, გახსო? კი, კი, რავარ გახსო. რაც მე თქვენთვის თავი დამიდია, თუ გახსო? კი, კი, რავარ გახსოს, გახსო. 1000 მტერი და მომჩივარი გამიჩნდა. დრო მოდის იმისთან და ვატყო, თქვენისთანაც უფრო დაუჯერებ. საქმე, საქმეზე რომ წევიდეს. მომჩავო, თუ ჩემს ნამოხოცა. კი, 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 სუსი მართლაც ვილაპარაკე. ნუ გეშინია, მაგი. აბა მოდი. დაჯიგე. ახლა მაინც დაიწყე. ხა, კაშა. ჯერ იყო და ხიდი სიჯარა იღე, მაგრამ ვერ აშენე და ქედა გიჭირე. ზორია, მართალია. ხო. ხიდი საქმეზე დამატოსაღეს, ბიჭო, მე. კი, აბა. არა, არა, ახალთაობის საქმისათვის. ახალთაობის საქმისათვის სოციალისტობა დაგაბარეს. ხო, მაგრამ მე რა გიგი? მე იყო და გაქცეული ჯარის უფროსად დადეკი. მარა ჩვენი დანამირებმა გიყავა. ა, სერი. მაგას მე ვიტყვი. იმასა და იმას შუა რომ იყო, იმას ვიტყვი. კი. ახლა სანამ ერთი მთავრობა იყო, ჩემო ბატონო, ტრიბუნაზე სიტყვა გათქმევინეს და ჯარის კაცებმა ქვები დაგიშინეს. მე ის მთავრობა ხლეს თავით გეიპო. კარგი, მე აქ ახარ და ხალხს იჭერ. ისენი მასპინძელი მეცის ფილე დაატუსა. ფილოსოფელი გეხვეწა და მაინც არ გოუშვი. არა ძმო, თქვენი გამოსერება არ იქნება. დომელი ხარ მან? აგერ ვარ ბატონო. დიდი მია. ო, ვარ ყარე.
ეს სერი დაბატიმრებულები არიან. მას მიშვენ. დაიმანე. რამდენი ბატიმარი არეთეო ბატონო ყორყორე აფრიკაში. კარები დაგეთილია. კი ბატონო. აბა დატეული დაეგალ. ოდი. ყორყორე. ოდი. მიშელე ხალე. ყორყორე. ახალი ჯარდაცილები არიან? ცოტა ვიწრო თავად ქალბატონო, არა? ახალ სატუსაღოს ვაშენებ და დაგიუნჯოვესეთ მომარეო. ყარყარე, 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 ყარყარე. ახსალი. ველი ნაცნობი ვარო, ტიპე ნატუ. ნატუდა. საერთოდ გამომეცხა ეს ნატუდა. მას მოგახსენე, შენ ბატონო. გადით. ჩემ ბესნა დუგა. დაგუდულად. იმას მოგახსენებით. წარმოვიდგინოთ თავშეყრილი 100,000 კაცი. თუ ამ 100,000 კაცის ხონეს შევერთებთ, მიგიღებთ უზარმაზარ ძალას. მაგრამ თუ ამ 100,000 კაცის ჭკუას გავაერთიანებთ, ვირის ჭკუას ეს ცოტა მეტი შეგრჩება ხელში. ამიტომ ერთი საუკეთესო ჭკუა ყველას იმორჩილებს. ეს არის სარდალი. ეს სარდალი ხარ თქვენ. და ასეთი სარდალი პატარა მაზრაშისთვის. ასთა თუ მოქმედებ ას, ისტორია არ გაპატიებთ. ასე მგონია მეთონ ლაბარ. თქვენ ამ მაზრაში გასაჩერებელი კაცი არ ახართ. თქვენ ისევ უნდა გაშალოთ ბრთები, უნდა უწინამძღოთ წერს. თქვენ დიდი ასპარეზი, ნაციონალურ ეროვნული ასპარეზი გელოდებათ. რაღა დაგიბალოთ და ახლა მე ანარქისტი ვარ, ჩემო ბატონო. ადრე უფრო დიდი უბედურვარი ყავი. ის ადრე ფედერალისტი იყავი, მაგრამ მთავრობის კოალიციაში არ შემიყვანეს და პარტიიდან გამოვედი. ახლა გადავხედოთ თქვენს მიერ გაფართოებულ იმპერიას. სად იწყება და სად მთავრდება იგი? იწება. იწება. აკეთა. მოდის აკეთ. მოვდივართ, მოვდივართ, მოვდივართ. გადი კიდე ბიჭო, რა განახლება? აქ კავკასიონის მთებია. ماشي. ვიდები ასე. მარტ ამ გვერდში. დაკ. დაკ. რატო კაცო, რატო? შეჩერდით. შეჩერდით. ნუ გავიმეორებთ ნაპოლეონ ბონაპარტის შეცდომას. შევისცენოთ. გავიმაგროთ ფესვები. ნაბი. გავიმაგროთ რა ფესვები? თუ ამ ფესვებში წერი ყავს? მოიჭრას. მოიწე თოს. და თქვენ დემოკრატიზმის ნაკეთში ვერ მოვთავსდებით. ოსაკვეთი უნდა აიწეთოს. და დაიწეს. დაიწეს. და მოახცო. და მოშტო. აულეთო. დალეთო. ავს იადამ. საცმი სანაკანა. ნიკაცანა. არ შეიძლება ჩვენ რა თქმა უნდა ვიმოგვიგებთ. ეს ის ამიტომ ეს ის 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 ის
კომისარია ჩემი ყვანოთ, ბატონო. კომისარია ჯი რა უნდა შეუტვინო? ციხეში, მიდი. ახლა ბატონო. ბაკაც. ნელბნელი აზრები აწუხებს თავში. შეაგდე ციხეში და საიმედო დაუკედეთ კარი. დაივანე. ნავლე. მიდი. ნავლე მე თავისუფლების. ეს შენ მომივი როგორ საჭირო ყოფილვარ კაცი. დემოკრატია! Demokratizmi! Tavi su pleba! Marša! Marša! Badano Kvarkvare, maga susti guliabz da ciheši vergazlet, mokteva! Susti gulis patroni, ratunda proletariac. Zednet varga tačeva da šiacuhevs. Vera šegnita, rom šiacuhtes proletariati. Aba dadek jadgidze. Ibe. Mimi mali saklandı. Bilyo. Ben hemen zat kopuna çıkalım. ვიგებ არავის. ასე უთხარი მეც მარა ზოგიერთ ხალხს შეშეგნებია და მე. ხალი თუა შეკაიქალო. შეხვიდეს. ხალხს გარეთხობ არ მოვაცნევინებ. ვეღარ აითვის ამ ხალხმა ჩემი მუშობის წელი. მირი. უკაცრავად ბატონო. შეიძლება.
მეკითხოთ განთავისუფლოთ ერთი სრულიად უდანაშაულოდ შეპყრობილი ადამიანი. ვინ არის ბზანე და წუჩი? სული რომ თხოთ იმას არ დაგიკარგე. აი მე. ვინ არის? როგორი მადლობელი ვარ თქვენი რომ მითოდეთ ქმარია ჩემი. ქმარი. Jesus ვასახმია. სამოქალაქო კანონმდებლობას არ ექვემდებარება. კონტრრევოლუციაში ედება ბრალი. როგორ გეკატრება ბატონო? სრულიად უდანაშაულოა. რეალგე პეტი. ვითონც არს პოლია ისე დაივს. რაო? ვინ დავივიწყო შეარამთანა? ჩემი ქმარი დავივიწყო. ეს რა პასუხია? უბადრონა ეკლესიას ეშმაკები დაებადრნენო, ასე ყოფილა თურმე თქვენი საქმე. თუმცა ჩვენ ჯარში ვიყავით, სხვადასხვა ფრონტზე ვიბრძოდით. ეს ქვეყანა ნადირალებს დარჩა. ბავშვები და მოხუცები სულ დაჯერდნენ, ალბათ. სულ კანონსა და მთავრობას ახსენებს თუ არა? მაგას როგორ ვაპარპაჩებ? რაგვარია ეს თქვენი ყარყარა? თუთაბე, თუთაბე. კანონისა და მთავრობის სახელით მოქმედებდა, არა? ოდა ახლა სხვა კანონი მოდის და ეს მთავრობაც ნიაღარს გაყვება უკან ამ დღეებში. აჰ, ოდა აგაშენ ალბეთ. დავედი ახლა. ერთი დღით გამომიშვა უფროს მაწავალ მოხუც შოვლებს დავხედავ, ნახვამდის. კარგად იყავ, კარგად. გული არ გაიტეხო. კარგად იყავ. კარგი ამბავი მოიტანა ამ კაცმა. წავალ სოფელ შევატყობინე. დაიგი შეშელახლა. საქართველოსი დამყარდა ბოლშევიკური ხელისუფლება. ბოლოში, ბოლოში. თბილისის თავზე წითელი დროშა ფრიალებს. შენი ბრალია. დროულად არ მაწვიდი უკანასკნელ ცნობებს. საქმის კურსი არ ვიყავი. ჩემ პურმალზე იყავი წამოპლაკული და ჩუმჩუმად ღალატობდი. წმინდა მიხეილის გუბში ვირიცხებოდი. კეთილდინდის იარის სტუდენტი ვიყავი ყოველთვის, აბა. გაშენდი, სტუდენტი. სადი დროშა მან ჩამოხსენი. ვინ იყო ეს წმინდა მიხეილი? სანამ ბოლშევიკები აქ მოვიდოდნენ, ამენ ბრიჩანი ჩოხორბარე. სამიზახე იმ გაფუჭებულ აბრაგებს. ჰაგება, დადაბრუნე. ისმენ. ქვეყანა გადატრიალდა. დღეიდან ბოლშევიკურად უნდა მიმუშაოთ. ყურები კარგად გამეიფხიკეთ. ახსრუნდა ჩვენი ოცნება. დადგა დრო სანეტარო. გაიხარე მუშავ წამებულო. დავწვა. რა უნდა დავწვა შეცალტვინა. რა იცი როდეს დაგჭირდება. მაზრის კომისარიატის დადგენილებით თქვენი სახტარი უძრავ-მოძრავი ქონებით კონფისირებულია. სახნავ სათესი და საძოვრები გადაეცემა უღარიბეს გრეფობას. ოდაში გაიქცევა ქოხთან კითხველო. მოსელში ჩაკერვის პუნქტები. დანარჩენი ნაგებობანი დაიშლება. ყარყარე! არავადებო! ჩუმა! ფერდე ხვაჩუბი! გაგწვიდათ ჭირმა! ბატონო ყარყარე! თავადი მომზარდა! დამაქციეთ, ბატონო ყარყარე! უნდა მიშველო რამე! შენი იმედი მაქვს, ბატონო ყარყარე! შენ სიქით სხვაგ დაარმაც! მიშველე! სახკარს მიგრევე, ეზო სხვარს მევე! ვინ ჩადის ამ სისაძაგლეს? რავა! თქვენ არაფერი იცით ამ შესახებ!
აიშე სარა აბა ბაჩვენებ მაგა ცეივს ყველას ტურის ხრანში შევაძლებ თუ ყოფილვარ პარკვარე ეს არ გამიკვირდა ეს შენი ჭირიმე თქვენ უღელა შენს კაბინეტში მოისვენეთ მოისვენეთ ბატონო პარკვარე აბა თუ გამიკვირდა აბა რა გამაჩე პარკვარე აბა გამიზარდა მეთქი რა შემძანდი კაბინეტში და მოისვენეო ხეთ ხომგენი გორე ბატონო მიგარი წვი აბა რა გამიკვირდებოდა აბა რა რა შეგაცა რა სკადრო აბა რა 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 ბევრი რამე არ გაგიგონია, მაგრამ ბევრიც გისწავლია და ერთ რჩევას მოგცემ კიდევ. სოფელში გლახა რაღაცას გიმზადებენ და წადი, გაასწარი. მე ყოველთვის სული სიღრმეში ბოლშევიკებს თუთან აგრძნობდი. და თუ დამიჯერ, ჩემთვის ბევრად უკეთესი იქნება. ბაწმინდა ომი ხელ. გასავლე სამისთანა იმ ჯგუფში მოხვდე არ დაგიჯერა წადიე ახლა მეთორემ გაგათავე ის ვინ სიცვილი ცოროში ჩაძრა მე კიდევ აღწოცდე ჯავღუ ბაღვარ ყვარე